საღამშვიდობისა, მე რუსა შელიავარ და ვიწყებთ გადაცემა უცნობ გმირებს. Მართალია ვაზის მოვლის ტრადიცია საქართველოში 8000 წელს ითვლის, თუმცა ბოლო რამდენიმე ათწლეულში ქართული ვაზის ენდემური ჯიშების გადაშენებისა და დაკარგვის რეალური საფრთხე გაჩნდა. Თუ ისტორიული წყაროებიდან ჩვენთვის ცნობილია, რომ საქართველოს ტერიტორიაზე ვაზის 525 ჯიში ხარობდა, ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროიდან მოყოლებული კოლექცია ნელ-ნელა გაღარიბდა. Ჩვენი ეროვნული იდენტობის ერთ-ერთი თვალსაჩინო გამოვლინების გადარჩენაზე ზრუნვა ჯიღაურას სანერგე მეურნეობაში რამდენიმე წლის წინ დაიწყო. ჯიღაურაში, რომელიც იქცა ვაზის იშვიათი ჯიშების საცავად უკვე 12 წელია, მევენახე ბესო ჩერქეზიშვილი ყოველდღიურად უვლის ნერგებს იმისთვის, რომ ქართული ვაზის უნიკალური ჯიშები გადარჩეს და ის ყველასთვის ხელმისაწვდომი გახდეს. ქეთი ფარცხალაძე მოგვიყვება მასზე უფრო მეტს. Ქეთი, საღამშვიდობისა. Салами. ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ემსახურება მევენახე ბესო ჩერქეზიშვილი, შენ მას შეხვდი და როგორია მისი ემოციები და მისი მოტივაცია, როდესაც მუშაობს ამდენი წელია ის ჯიღაურაში? ბესო, გახლავთ საკმაოდ წარმატებული მევენახე, მისი მეურნეობა მოიცავს რამდენიმე ასეულ ქართულ და უცხოურ ვაზის ჯიშებს, მაგრამ ის, რასაც აკეთებს ჯიღაურაში, მისთვის სხვა პასუხისმგებლობა და სხვა სიამაყეა. აქ ნამდვილად ეროვნული საქმე კეთდება, ეს არის, შეიძლება ითქვას, ქვეყნის საიმიჯო სივრცე, საგამოფენო სივრცე, სადაც თავმოყრილია ქართული ვაზი მთელი თავისი მრავალფეროვნებით. Ძალიან დიდი შრომა ჩადებული ამ საქმეში. სიუჟეტიდან ნახავთ, რომ ძალიან ბევრი ღამეც უთენებიათ ბესოც გვიყვებოდა ამის შესახებ, მაგრამ იმ შედეგთან, რაც მიაღწია, ეს არაფერია, ეს გავლილი შრომა დღეს უკვე, როდესაც ამას აფასებენ, პირველივე დღეებიდან არის ყველა ნაბიჯით ამ პროცესში ჩართული ბესო და დღეს არის ძალიან ამაყი, რომ ის, რაც გამოვიდა, მისი თანამონაწილეობით მოხერხდა. გავიცნოთ ბესო ჩერქეზიშვილი, რომელიც ემსახურება უკვე რამდენიმე წელია ვაზის გადარჩენის საქმეს. აქ რომ მოვედი იყო ტრიალი მინდორი. ამ მუხის გარდა არაფერი არ დგა ამ ტერიტორიაზე. 2007 წელი იყო. ბესო ჩერქეზიშვილი მევენახია. აი ისეთი მევენახე, მეხსიერების დასაწყისიდან რომ არსებობს მის ცხოვრებაში ვაზზე ზრუნვა. პაპაბებიდან დაწყებული სუ ამ საქმეში ვიყავი. 6 წელს ვიყავი, როდესაც პირველად მენამყენი გამაკეთებინეს. ასე მოინათლა მევენახეთ. მე პროფესიულადაც ისწავლა და უკვე წლებია მისი ინტერესი სუ ვაზს დაასტრიალებს. სამთიდან დაწყებული, შემოდგომით დამთავრებული, ანუ ყოველთვის მოვლა უნდა, ყოველთვის ადამიანმა შიგნით ნაიტრიალოს. ყოველთვის როგორც შვილი, ისე უნდა უყურო, ნაიცოდე რა დროს რა უჭის, რა დროს რა უნდა. ერთ დღესაც ბესოს ცხოვრებაში დადგა დრო, როცა ცოდნა, გამოცდილება ოჯახურ გარემოს უნდა გაცდენოდა, ეროვნული მნიშვნელობის საქმე შეშჭიდებოდა. ამბიციური ამოცანა დაისახეს, აღედგინათ ისტორიულად არსებული ვაზის ჯიშური მრავალფეროვნება. დავიწყეთ ძიება საკოლექციო ჯიშების. დავიწყეთ რაიონების მიხედვით ძებნა, რეგიონების მიხედვით ოჯახებში ძებნა, ძველნასახლარებზე ძებნა, როგორც იყო ასეთი მახსოვს, მესხეთში დავდიოდით, რომლებიც თითქმის გატყავებული ხეებზე იყო ასული და მხოლოდ და მხოლოდ ფერი ჩანდა ყურძნის და ხდებოდა მისი ჩამოტანა, შესწავლა. დაახლოებით 100 წელზე მეტის ვაზები იყვნენ შემორჩენილები იმ ნასახლარებზე, საიდანაც მოხდა მათი კულტის აღება, დამყნობა, გამრავლება, შემდეგ დარგვა ამ კოლექციაში. საქართველოში რო დავიარეთ და შევაგროვოთ რაღაც გარკვეული რაოდენობის ჯიშები და მივხვდით, რომ ეს საკმარისად იყო და დავიწყეთ უკვე ძიება უცხოეთში, 70-იან წლებში ჩვენი მეცნიერების მიერ გაცემულ კოლექციებში იყო დარგული ეს ჯიშები, ჩავედით 100-ზე მეტი ნიმუში ჩამოვიტანით უცხოეთიდან, რომელიც ჩვენ და სამწუხაროდ საქართველოში აღარ მოიპოვებოდა. იყო კერძოდ უკრაინიდან, მოლდავეთის კოლექციიდან. ასე ნაბიჯ-ნაბიჯ დიდი შრომის ფასად დაბრუნდა ქართულ მიწაზე ვაზის უძველესი ჯიშები.
ბევრი ღამეს გაგვითენებია იმის გულზე, რომ მიგვიღო დღეს რაც გააჩნია ეს დიდი გენოფონდი ჯიღაურის კოლექციას. Unikaluri fondi mudmivat dakvervebis qlevis tsarmoebis protsesshia. Samisot tanametrove daghjurori laboratoriebi mushaobs. ჯიღაურას მეურნეობაში ისეთ სახეობებს ნახავთ, ყურიც რომ არ მოგიკრავთ. ვენახი დაყოფილია რეგიონების მიხედვით, ბაზის ჯიშის ფერის მიხედვით. კახეთში იყო საფერავი რქა, წითელი ხიხვიქისი, მისი გვერდით ადგილი აქვს დაკავებული სიმონასეულს, მცვივანს. ქართში ჩინური გორული თავკვერის შავკაპიტო იყო, მის გვერდით ადგილები აქვს დაკავებული მუხამწვანეს, დანახარულს, ბუზას. იმერეთში კუნძა თეთყურძნიანი, გურიაში საკმიელა, ჯანის, ხილათუბანი. ეს ყველა ის საინტერესოა თავისი მნიშვნელობებით, რა თავისი გემური თვისობებით. არ არის აუცილებელი რაოდენობაში კონდეს დიდი რაოდენობა, თავარი არის იყოს ჯიშური სიწმინდე. ქართული ვაზის უნიკალური კოლექცია ქართულ ფინანსური მხარდაჭერით შეიქმნა. მოგვიანებით სახელმწიფოს გადაეცა. ივან ჯავახიშვილის მიხედვით 525 ჯიშია ქართული ჯიში. აქედან 427 ჯიში დღეს უკვე ამ მეურნეობაში, ამ კოლექციაში არის დამაგრებული. ინდის ისევ მოძიება, რადგან ეს 525 ჯიში იყოს აღდგენილი. კიდევ ერთი ამოცანა აქვთ. ყველა ის ჯიში, რომელიც აქ შეგროვდა, თავიანთ კუთხეებში დააბრუნონ და გაამრავლონ. ეროვნული საქმეა სიმართლე გაკეთებული. ძალიან სამაყო საქმე არის. საუკუნეების საქმე გაკეთდა. პირადად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მიამაყება, რომ ამ საქმეში დიდი წვრილი მაქვს შეტანილი. ქართული ვაზი 1000 წლებს მოიცავს. ჩემი პაპაბებია ამ საქმეს მისდევდა და დღეს მე ვაგრძელებ ამას და ალბათ ჩემი ვალი იქნება, რომ ჩემ შვილებს იგივე გადავცე და შევაყვარო ისე, როგორც მე მიყვარს. ამ საქმეს ვემსახურები ბოლომდე. ალბათ არსა და არსებობს არც პროფესიული სასწავლებელი და არც მწვრთნელი, ვინც ერთ ადამიანს მეორესთვის თავის გაწირვასა და ამ ქვეყნად ყველაზე ძვირფასის საკუთარი სიცოცხლის უყოყმანო დათმობა შეასწავლის. მაშველის პროფესია იმითაცაა გამორჩეული და დასაფასებელი, რომ სამსახურში წასულმა ადამიანმა არასოდეს იცის, შეძლებს თუ არა სახლში დაბრუნებას. ეს არის საქმიანობა პირადი სიცოცხლისა და ჯანმრთელობის ფასად, რომელსაც უკვე 11 წელია იგორ აზნაურაშვილი ემსახურება და ამ ხნის განმავლობაში 100-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა შეძლო. გავიცნოთ ჩვენი დროის კიდევ ერთი გმირი ბათუმიდან. ყოველთვის ვზივარ აივანზე და გავცხელი ზღვას, ვიყურები, რომ ახლა ვიცი, რომ ჩემი შვილი ზღვაშია, ღელოა, ტალღებია თუ რამე. დაუწყო პევაშველობა. რა თქმა უნდა, ვარია არ ვთქვია, მაგრამ დედა ჩემი სიტყვები იყო ის, რომ გაუფრთხილდი თავს და იყავი ყურადღება. როცა გავიგე ჩემმა შვილმა შველად დაიწყო მუშაობა, ძალიან მეშინოდა. მინდოდა მანაც კარგად ყოფილიყო და ბევრი მშობლების შვილების გადაერჩინა და მათი ცემლები არავის არ ენახა. იყო მაშველი,
ეს არნიშნავს იმას, რომ ეს არის მხოლოდ ჩემთვის მარტო სამსახური. მე ვარ იგორ აზნაურიშვილი, 31 წლის მაშველი. არის რაღაცები, რაც ამ წლების განმავლობაში გამოვიარე, ძალიან ბევრი მომენტი, რომელსაც მე არ უყვები არც ჩემს ოჯახს, დედაჩემს განსაკუთრებით. მქონია ესეთი შემთხვევები, რომელიც ჩემი ოჯახისთვის არ ყოფილა ცნობილი და შეიძლება ეხა პირველად გაიგოს ეკრანიდან ყველაფერი ჩემმა ოჯახმა. ბევრჯერ გამიგია, რომ ძლიერ ტალღებში გადაურჩენია ვინმე, მე არასოდეს მან არ მეტყვის. დედიკომ არ ინერვიულოს, არასოდეს მე არ მეწვი. მე ვგეულო ყოველთვის სხვისისგან. რომ სულ მშრომობს, ვენახშია, თაფლია, ყველაფერში მან სოფლის მეურნეობის რაც საქმეა, ყველაფერში მან მუშაობს. იგორი როცა სახშია, მე გარეთ საქმეზე ვერ გავარ. ამაშობით ვარ სოფელი ზუბზუბი. სოფელში როცა ამოვდივარ და როცა მოკ თავისუფალი დრო, ჩემი საქმიანობა სოფელში არის ფუტკრებთან ურთიერთობა, რაც არანაკლებ მიყვარს ეგ საქმე, აი როგორც სხვაზე ჭირდება იქ ადამიანებს ყურადღება და ესეთი პასუხისმგებლობა, აქაც არანაკლებ ფუტკართან მოვლა და ურთიერთობა. მე ფუტკრებობის და მაშველობის გარდა ჩემი სრულიად თავისუფალი დრო, რომელიც მიჩება, ვასწავლე ანდრიას, ჩემს თიშვილს სრულას. ან პირველად როცა დავინახე, რომ ცხედარი გამორიყან სხვა, ძამძიმე სიტუაცია იყო, აი მაშინ ვიფიქრე, რომ უნდა წავსულიყავი სამსახურიდან. ერთმა მაშველმა მითხრა, აი ყველაზე მთავარია, რომ არ უნდა ქონდეს შიში. იმ დღიდან სიტყვები ისე ჩავიბეჭდე, ნებისმიერ დროს, ნებისმიერ წამს, როცა მქონია ესეთ სიტუაციები, გადაჩენის შემთხვევები, ფიქრები მაგდოს არის, რომ შევდივარ ადამიანის გადასარჩენად, გამოვიდეთ ორივე. ჩემი პირველი ადამიანის გადაჩენა, ესე არასდროს არ დამოვიწყდება. აი ეს თვალები, რომ გამოგყავს ადამიანი და აი სიტყვიერად რომ ვერ გეუბნება ვერაფერს, უბრალოდ აი თვალებით რომ გიყურებს და აი თვალებით გამოხატავს იმ ყველაფერს, ანუ რამდენად მადლიერია და აი მაშინ მომეც აი ყველაზე მეტი სტიმული, რომ მეთქი აი არასდროს სანამ შემეძლება ჩემი საქმის კეთება, არასდროს მე ვატოვე გამოსახვას. არასდროს ქონია შემთხვევა, რომ ვიღაცის საშველად წავსულიყავი და ფატალურად დასრულებულიყო ეს შემთხვევა და ამისთვის მადლობა უფალს. ანუ ყველაზე მთავარი მომენტი არის ის, რომ აი მაქსიმალურად მივიდე სწრაფად, რადგან არის შემთხვევები, რომ ის შეიძლება რამოდენიმე წამი რომ შეიძლება დააგვიანო და ეგ ყველაფერი დასრულდეს. უკვე სადაც არ ვიცი რომ იძირება და აი ხელს რომ გაუწვდე დახმარების ხელს და აი ამ დროს ხო ახალად რომ იბადება წარმოვიდგინე ადამიანი. თვალებში რომ გიყურებს ახალ მაგდროს, რომ აი ვიღაცა მოდის შენ საშველად და აი რომ მიუსწრებ. აი ამაზე კარგი სიტყვა ჩა აი შეგძნება იმ დროს არაფერი არ არის. ერთ-ერთი ბოლო შემთხვევა მქონდა რამოდენიმე დღის წინ, 12 წლის გოგო გადავარჩინე. წამოვიდა დიდი ტალღა. ბავშვი იყო მგონო მდგომარეობაში და ამ დროს უგრძნობდი როგორ ვიცი შებოდი და ყდებოდი. მესმის ხალხის ყვირილი უშველეთო. შეიძლება წამებიც აი რაღაცა 5 წამი, 10 წამი ბავშვისთვის სიცოცხლის შესანარჩუნებლად იყო. მე გავითიშე და გონს რომ მოვედი, ხედავ მაშველს, ჩემ წინ. პირველად გაიგებს ჩემი ოჯახი, რომ ერთხელ მომიწია, მქონდა ესე შემთხვევა. გავიყვიძე საავადმყოფოში, შემთხვევა მქონდა კიდევ ესეთ ხუთბალიან შტორმში შევედი, გოგო გამომყავდა, დაგვარტყა ორივეს, ამის შემდეგ არაფერი აღარ მახსოვს. ვეკავ ტელეფონზე, არასოდეს არ მეწყვის, ამდენს რატომ მაწუხებ, ან არცალი ან რამე, იცის ჩემი ხასიათი და ყოველთვის მეუბნები რომ და კარგად არ ატალღა სიმშვიდეა, სიმწყნარეა, არაფერი არ არის. დედა, მადლობა ყველაფრისათვის და მაპატიე რომ
რაღაცები, რაც ახლა დღეს აქ მოუყევი პირველად გაიგე. რადგან ის ადამიანები, ვისაც მე თავეხმარე, დახმარების ხელი გაუწოდა იმათას ყავთ დედები. ამ ყველაფერს იმიტომ არ გიყვებოდი, რა, არ მინდოდა რომ გენერვიულა. Да и мидода ро ყოველთვის ეთქვა პოზიტიური სიტყვები შენთვის და არ მიდოდა რომ გენერვიულა და ამიტომაც არ გიყოლოდი ამ ყველაფერს და მადლობა კიდევ ერთხელ შენ გვერდით კომისთვის ხარდაჭერისთვის ჭიშკარსონ გავხდა და მან მოდი ჩემი თვალები განათებულია ყველა ძედა ასია შვილი როცა სახში შვიდობით ბრუნდება ვოსულა ჩემი კვატი ასეთი იყო დღევანდელი უცნობი გმირები. თუ თქვენ ფიქრობთ, რომ თქვენს გვერდით ცხოვრობენ ადამიანები, რომლებმაც თანამედროვეობაში განსაკუთრებული მისია იტვირთეს, მოგწერეთ სოციალურ ქსელში უცნობი გმირების გვერდზე. ჩვენ მათ მთელ საქართველოს აუცილებლად გავაცნობთ. ნახვამდის.